Hello everyone. Aba rogor axat mogesalmebit qelas. Es me var ratkma unda miro itit da isititit ro tkuena xar tankze miros channel. Zaan gaxarebuli var. Megobrebo zaan gaxarebuli. Mogesalmebit tim santibanies zaan magaro adamiano aseve. Friend estiko zaan magari chemi zveli subscriberi science zaan magari adamiani nigerebis chinaze. Zan magari adamiani, dar să ne bulivar, Gigi Murachashvili, Miha Vega Santalos, Santus, Tkvens mogesalme bit, Maum, Zmebo, Zan magari Khalkhikhat, Liana Bazela Shvili, sats mivesalme bia utsileblat, da, ratkma unda, megobrebo ekhla, ukan davakhviot, ukan davakhviot, da, ყველაზე პირველ რიგში მივესალმები ნინის, იმიტომ რომ ნინი ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანია, ყველაზე უძვირფასესი ადამიანია. ასევე მივესალმები ნელიკოს, დათუნას, მარის, თიკოს, ირაკლის და ყველას და ასევე კიდევ ასევე მივესალმები ხათუნა შინჯიაშვილს თავის ძალიან კარგი ოჯახით. Da, პირველ რიგში ლილეს და თომას, გიგას და მარის ასევე. Da, ასევე მოგესალმებით ყველას თქვენი ოჯახებით, ასევე ჯორჯ სოფტსაც მივესალმები, ვერიკო ჭანტურიასაც, ვაკუ, ძალიან მაგარი ადამიანი. ვენდო, ძალიან მაგარი მართლა კარგი და საუკეთესო, ყველანი ძალიან მაგრები ხართ, ვინც ჩემი subscriberi ხართ, მოგესალმებით ყველას ოჯახებით და კიდე მივესალმები ძალიან მაგარ ჩემთვის ყველაზე საუკეთესო ოჯახს, ვანო ზურაბაშვილის ოჯახს, რომელიც საუკეთესოა მართლა და მართლა ძალიან, ასევე შოთა გილიგაშვილის ოჯახს, ძალიან მაგარი ხალხია ესენი და ყველას მოგესალმებით, როგორც კიდევ თქვენი ოჯახები და თქვენი ნათესავებით. Vinți salke micurept, tkvens mogesalmebit, vinți ojakhebit micurept, tkvens mogesalmebit qelas, jigrebo, da martla sauketeso, aseve Nini Unapkoshvili, Keti Bochorishvili, Nika Bochora, Nika Papalashvili, svatashoris, aseve nu moklet, qelas mogesalmebit, tkveni ojakhebit, da videos chatzeris dros, vinți gamakhsendebit, mogikhseniebt, vinți ara da chakset komentarebshi. Ravi. Am gaxarebuli var, megobrebo da ekhla davitsqot chveni video. Hey, khar melomani? Giqvas musikebis mena, giqvas kargi ganqoba, giqvas qoveltvis sauketeso musika, giqvas kartuli simgherebi, ar inglisuri, ar zogadat simgherebi da daigale telefonshi smenit. Upiratesobas anije bluetooth dinamikeps da, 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 გამოიწერე და ლაიქე და კომენტარი და subscribe და follow და აზიარე გააზიარე არხი და ამ ვიდეოს ყურადღებით უყურე მეგობრებო. Დღეს მე წარმოგიდგენთ GBL-ის ბრენდი, ანუ GBL-ის ბრენდი, ანუ GBL-ი აწარმოებს ამას Sound X Block. Ეს არ გახლავთ ორიგინალ დინამიკი, ეს გახლავთ პატენტი, მაგრამ ძალიან კარგად გაკეთებული პატენტი, იმიტომ რომ ნამდვილად არანაირად არ აჭრაჭუნობს, არ ხრაგუნობს, არაფერს არ აკეთებს საშინელებას. ესე იგი, აი ესეთი ყუთი აქვს მეგობრებო, აი ესეთი ყუთი. აი დაგათვალიერებინებთ, აი ესეთი. აი მეგობრებო, ეს ლოგო, რა თქმა უნდა, და ბრენდის ლოგო Sound X Block, თუ ხედავთ, რა თქმა უნდა, ალბათ ხედავთ. Da, tagi kithaut monatsemebs. Amas ak Bluetooth versia 5.0, aseve ari True Wireless sistema, aseve ari 24 saati dakuris dro, esa musikis mosmenis dro, aseve 3 saati chirdeba srulad datenvas, aseve mas ak extra basi,
ძალიან მაგარი, ასევე აქვს hands free, ასევე აქვს დიდი დიაპაზონი, ძალიან კარგი და ყველა ის თანამედროვე ფუნქცია, რაც სტანდარტულ დინამიკებს აქვს ხოლმე. ასევე აქვს სტრაფი დამტენი Type-C. მართალია მეგობრებო 3 საათი ჭირდება სრულად დატენვას, მაგრამ Type-C-ის საშუალებით 10 წუთიანი სტრაფი დატენების შემდეგ ის ერთსაც მოგემსახურებათ მეგობრებო. ასევე აქვს micro SD, ასევე აქვს IPX7, რის საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ წვიმაშიც და შეიძლება ზღვაშიც იბანაოთ ამით. ძალიან მაგარია. Da, რა თქმა უნდა, AUX-ი ეს ვინც არ იცის და რა თქმა უნდა 99%-მა იცით რაც არის, მაგრამ იმათ ვინც არ იციან და ვინც იციან, მაინც გეტყვით, რომ AUX-ი ეს არის კაბელი, რომელიც ტელეფონს ან მოწყობილობას და დინამიკს შორის კავშირდება და უფრო კარგი ხმით გადმოიცემა მუსიკა. ძალიან კარგი, მეგობრებო, გავხსნათ. პატარა, კომპაქტური, ძალიან მაგარი, გავხსნათ მეგობრებო. აი ეს არის ყუთი, ნუ ეს ძალიან მიყვარს, რომ ყუთში ყუთი დევს ხოლმე. და ეს არის მეგობრებო შავი ყუთი სტუდიაში. აი სადეთ გავასწოროთ, აი ცოტა აი ეგრე, აჰა. აი ესე და აი ესე მეგობრებო, აი ესე უბრალოდ აი ესე ამოდის ძალიან მაგრად. აქ დევს თეთრი ჩიხოლი, სადაც დინამიკი იდო, მეგობრებო. აქ აგე როგორც ხედავთ, თუ ხედავთ, არ ვიცი, აქ არის სპეციალური ბილობი, რომ არ დაზიანდეს ტრანსპორტირების ან გადაადგილების დროს. აქაც ანალოგიურად, აქაც აქ აი ესეთი რბილობი. და მეგობრებო, რატო ვიღებ ქართულ ვიდეოს? იმიტომ რომ ნინი მითხრა ძალიან კარგი ვიდეოებს იღებ, მაგრამ ქართულადაც გადაიღეო და ზუსტადაც ნინიმ რომ მითხრა, ნინის სიტყვა ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, ისე როგორც ნინი ნიშნავს ძალიან ბევრს. და სწორედ ქართულად იმიტომ ვიღებ მეგობრებო, ნამდვილად. აი თვითონ დინამიკი არის აი ესეთი კომპაქტური, ძალიან მაგარი. აქ აქ ძალიან აი ესეთი ძალიან კარგი. აქ 4 ცალი ფეხი, ანუ რეზინის ფეხები, რა თქმა უნდა, რომ მყარად აი რბილად დადოთ სადმე მაგიდაზე ან ნებისმიერ რამეზე. აქ მეგობრებო, აი აქ ფრჩხილები არ მაქვს და იმიტომაც ჭიის ხოლმე გახსნა. აჰა, აი ფრჩხილები არ მაქვს მეგობრებო და აი გავხსენით როგორც იქნა. აქ მეგობრებო, აი აქ თუ ხედავთ, აქ არის უკვე შესაძლებლები, ესენია დამტენი, AUX-ი და ის კიდე ჩიპის ჩასადები. თქვენ შეგიძლიათ ჩადოთ 64 გიგაბაიტიანი ჩიპი და ისე ამოვნოთ მუსიკით, ძალიან მაგარი ხარისხით. ნუ მოკლედ ესეთი დაცული სპეციალური რეზინის დაცობით და თვითონ კორპუსიც გამოიყურება ძალიან კარგად, აი ესეთი რეზინის გადაკრული მასა, რეზინის გადაკრულია ესეთი, ძალიან კარგი. მე მგონი ABS-ი ქვია ამ სისტემას, კარგად, არ ვიცი. აი აქ რა არის მეგობრებო, აქ არის უკვე გაჩვენებთ ახლავე. აჰა, აქ არის მეგობრებო უკვე აქა მეტალის ყური, რის საშუალებითაც შეგიძლიათ ჩამოკიდოთ რამე, თქვათ ტელეფონის საკიდი და აი ესე ძალიან კარგად იხმაროთ. და ტელეფონის საკიდის ჩამოკიდების შემთხვევაში ან აი ესე ჩაიკეტება და ძალიან კარგად იხმარება. ეს არის მაგნიტური მეგობრებო, აი გაჩვენებთ როგორი მაგნიტურია. აი
ძნელად ამოდის და ადვილად ჩადის და მაგნიტურია, მეგობრებო, ძალიან მაგარი. არა, მართლა ძალიან კარგია. ამას აქ, მეგობრებო, ორი დინამიკი უზის აქ. 10 ვატიანი დინამიკები საკმაოდ მაღალი ხმა აქვს და მე თქვენ გაჩვენებთ ტესტსაც ასევე. ეხლა მეგობრებო, დავიწყოთ ამ პნოპკების განხილვა. ნუ ღილაკები უნდა მეთქვა, მაგრამ ღილაკები არა ისა კიდე. თქვენთანა ვარ შინაური და ჩემთანაც უნდა იყოთ შინაურები. აი აქედან ჩავრთავთ. ცოტახან დავაჭერთ. მაგე როგორც გაიგეთ. აი აი მეგობრებო, აი აი სწორედაც, აი ორი ნათურა აინთო, ესე იგი ერთი თეთრი და ერთი ლურჯი ცისფერი, რავი რაც გინდათ დაარქვით. ანუ ამით ავრთავთ, ამით, აემით მეგობრებო, აემით, აემით ხმას უწევთ და ასევე სიმღერებს ვრთავთ. ანუ იცით როგორ, თუ აი სტრაფ-სტრაფად დავაჭერთ, ხმა აეწევა და დაეწევა. აი ამით, აი ვთქვათ პლუს რო დავაჭიროთ, აი მეგობრებო სტრაფ-სტრაფად. აგერ მეგობრებო, როგორც ხედავთ, გაიგეთ რომ ხმა აეწია და იგივე სტრაფ-სტრაფად დაჭერით და მინუსის შემთხვევაში ხმა რა თქმა უნდა დაეწევა. მაგრამ თუ დიდხანს დავაჭერთ მეგობრებო, ან პლუს ან მინუს, ეს ნიშნავს რომ სიმღერას გადავრთავთ და გადმოვრთავთ. რაც შეეხება აი აქ აწერია M M, თუ ხედავთ აი M M, აი აი მეგობრებო გამოჩნდა კარგად ღილაკები, ძალიან ღილაკები, პნოპკები, რავი რაც გინდა დაარქვით. მე პნოპკებს ვეძახი. ამ M-ის საშუალებით თქვენ შეგვიძლია გადავრთოთ რეჟიმები, ანუ შეგვიძლია გადავრთოთ Bluetooth-ი, AUX-ი და ნუ მოკლედ ესეთი ისა. ნუ მოკლედ Bluetooth-ი, AUX-ი და micro SD კარტა, ძალიან მაგარი. და მე თქვენ ახლა გაჩვენებთ ტესტს. მეგობრებო, ეს ვიდეო ჩაწერილი მქონდა და რა თქმა უნდა დადებული, მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ ეს ამ ვიდეოს ხელმეორე თავზე, იმიტომ რომ YouTube-მა დამიკოპირაითა რაღაცა, კოპირაით სიმღერა ჩავრთე და სწორედ მაგიტომ მომიწია წაშლა. იმედია გამიგებთ და იმედია ისევ დაალაიკებთ, დააკომენტარებთ, დაასაბსკრაიბებთ, დააფოლოვებთ, გააზიარებთ, დააშიარებთ, მოკლედ ყველაფერს გააკეთებთ მეგობრებო, რასაც აქამდე აკეთებდით და არ დამაღალატებთ მეგობრებო ნამდვილად. აი მეგობრებო, სანამ ტესტს წარმოგიდგენდეთ, აი ეგ არის, აგე? აგე მეგობრებო, აი ესეთი მოდელია. მოდელს დაგიკითხავთ რა არის. მოდელი არის, სადახარ მოდელო. მოდელი არის 2A sound block. ნუ მიუხედავად იმისა, რომ მეგობრებო, არის ჩინური, ჩინურია ყველაფერი დღეს და კარგი ჩინურია მეგობრებო, კარგი ჩინური, ნაგავი ჩინური არ გეკონოთ. კარგი აწყობის ხარისხი აქვს და ნამდვილად დარწმუნდა, აი ნამდვილად კარგია. ცოტა მძიმეა, მაგრამ ეს სიმძიმე არაფერს უშლის, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან, რომ ამას აქვს ძალიან კარგი ელემენტი, შესაბამისად იმიტომაც შეიძლება არის მძიმე. ეხლა მე თქვენ წარმოგიდგენთ ტესტს და ჩავრთოთ ისეთი სიმღერა, რომ აღარ დაგვასტრაიკოს YouTube-მა, კი არა, რავი, იმ აღარ დაგვიკოპირაითოს და არ წაგვიშელოს თავიდან ვიდეო. და ამისთვის ჩვენ უნდა ჩავრთოთ რაღაცა, რომელიც აი ეს არის მეგობრებო, აი
ასევე მეგობრებო თუ შეგვიძლია ამა აქ ტელეფონს უპასუხოთ, ანუ რეჟიმი აქ hands free. Ai aici მეგობრებო თუ ხედავთ, აი რაღაცა წითლად ინთება, ნუ კანარეიკასავით ინთება და ეს ნიშნავს იმას, რომ დაჯდა ელემენტი, რეალურად დაჯდა. Თუმცა ნუ 3 საათი ვიცი, რომ დიდი დრო არის დასატენად, მაგრამ მეგობრებო მე 24 საათი ძლებს და ძალიან კარგია, რომ ესეა. Ai კიდე გაჩვენებთ ისეთი, რომ არ დაგვასტრაიკოს YouTube-მა. Ai me gubre bu ai. I'm walking alone, the streets are empty. The only thing I can see is my own. I'm getting stronger, step. Da, როგორც ხედავთ, მეგობრებო, გაითიშა, იმიტომ რომ დაჯდა ელემენტი. Nu e la masciri de batate, nu a nu moclet. Moclet, cu ele tana vedro pe funcții tari, actorul lui, mego bărbu, es dinamici, cargi, tana vedro pe funcții, vite, dar ați tavari, are compactul lui, mego bărbu. Magram, me pira dat, es talian momso, sta talian cargi, iar n-am vidat, când stați în unitru, hmita asta, vizualita, talian cargi, magram, mego bărbu, magram, am dinamic, mai însuieșe dreba. Da, am din S dinamici ca hlaut Hoco, este este biugeturi brandia Hoco, magram. Arac, mișnul lui Megobrebu, S, ama, S, S, Megobrebu, ama, strobia. Miu că dau te mizer, ama, sac, zan, magari, hmada, zan, magari, harishi. S, imitoro, este zalian, magari, da, s-a stau limize, zis gamo, jobia, S, machuca, ninim, da, dat, cum am da, itro, ninim, machuca, da, ninim, ro, machuca. Zustatat imito jobia, es dinamici, es, aes, amas, da, es, covertui se îndobineba, amas, da, nebismir, scoa dinamics, da, vi, mogex se nebat, mego breboro, scoa sam condat, ideești, mesame dinamici, magram is, ceamu mi va da, gamit, da, dame, pra, da, nu, es, es, vihide, Companii dan isurvegi, n-am vrut să surveli brandi, n-am vrut să surveli momsa hureba, da, dat cum am n-am vrut să surveli piroba. Nebismir, adgilas, șeu, că te tmego brebu, ginda region și ginda tmiliși, da, is upasot mogita, smego brebu, producția asta, dat cum am dat, ca da ihri curie, stan mego brebu, da. Tu ar ginda, da, cheșat gadah, da, mașini, Standardul ăsta gădarit schepuli. Nu mă cred, ai es ori sistema, grat cum am dat isul regista, pe la magazia stit kmis, magram me, i da dat armi cu ascunde, online gădarit schepi, me upromi cu ascuri, e stanga dahta, dar grat cum am dat pe la producție, grat cum am dat pe la curie, stan vihti. Magram, handa han, visa, esti mego brebu, esti magari ragat sa unagit hrat, esti ragat sa producție, ragat sa șeucate, naușnike bitu ragat sa, Hoda curierul movida iqo visa 5-ის ნახევარი. Hoda veonebi ro curieri, ra tkma unda ro itit qela ro 12 3 6 da 9 საათია და მე რო უთხარი, რატომ მოხედი ეგრე 5-ის ნახევარი, რა დროს კურიერია მეთქი, მითხრა სპეციალური გამოშვება ვარო. Hoda ეგეთი ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი, ძალიან ნუ მოკლედ. Აი ჩემი ახალი ძალიან მაგარი დინამიკი და დარწმუნდით, რომ ძალიან მაგარია. აი ძალიან მაგარი, კომპაქტური, ძალიან კარგი და რაც თავარია მართლა საუკეთესო და რავი მოკლედ.
თქვენი მუდმივი კომპანიონი ძალიან მაგარი. მაგრამ მეგობრებო, ეს მაინც ფლაგმანია. რატო? Კიდე ერთხელ გეუბნებით. Რატო და იმიტომ რომ ეს მაჩუკა ნინიმ და ნინი რასაც მაჩუკებს, ის ყველაფერი ყოველთვის ფლაგმანია. ძალიან მაგარია. Nini ჩემთვის ყველაზე საუკეთესო ადამიანია, ნელი კუმარი, თიკო და თუნა ირაკლი და თქვენს ყველა საუკეთესოები ხართ, ვინც ესე მალაიქებთ, ალაიქებთ, ჩემარს ალაიქებთ და იწესთ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ უკვე რამდენი ვართ? 493, მეგობრებო, არ დააგდოთ ტემპი და რა თქმა უნდა 100-ს მე დავაგდებ. ჩვენ უკვე მალე 500 მივახწევთ, მაგრამ ჩვენ ერთკამდე ძალიან ბევრი გვიკლია, მაგრამ ნუ მოკლედ იმედია რომ ერთკაზე წავალთ და 10-კაზე წავალთ და რავი, მოკლედ ძალიან გახარებული ვარ მეგობრებო და აი სწორედ YouTube-მა დამიკოპირაითა ვიდეო და სწორედ იმიტომ წერ ხელახლა ამ ვიდეოს და იმედია მოგეწონებათ, დაალაიქებთ, დააკომენტარებთ, დაასაბსკრაიბებთ, დააფოლოვებთ, დააზიარებთ, გააზიარებთ, დააშიარებთ არხს და რა თქმა უნდა დამასაპორტებთ მეგობრებო, მართლა ძალიან ძალიან მჭირდება თქვენი დასაპორტება, ისე როგორც ნებისმიერ YouTuber-ს, იმიტომ რომ და მეგობრებო, ისე როგორც ჩემთვის ყველა საუკეთესო ნინი ნელიკო მარიტიკო და თუნა ირაკლია, თქვენც ყველა ძალიან საუკეთესოები ხართ, იმიტომ რომ ვინც ჩემი საბსკრაიბერები ხართ და ფოლოვერები, ყველა ძალიან და 10-მა გადაფასებულები ხართ ჩემში და ვინც არ ახართ კიდე გლიჯეთ subscribe-ს, ზარის გააქტიურეთ და ჩაერთეთ აი ამ არმიაში, რომელიც შეადგენს 493 ადამიანს და რა თქმა უნდა თქვენი წყალობით უფრო მეტ გაიზრდება. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის და ძალიან დიდი მადლობა გამოწერის subscribe, გამოწერა და subscribe-ება და კომენტარება და შეარება, გაზიარება და ფოლოვებისთვის მეგობრებო, ძალიან კარგი. Da, ravi. Mogesalmebis Tony Cornet 040, ძალიან მაგარი ადამიანი, Digital Room, anu ძალიან საოცრებები ხართ ორივე, მართლა ძალიან საუკეთესოები ხართ და თემო გოგბერაშვილი, ძალიან მაგარი ადამიანი, Games and Games, ასლა კაი ადამიანი, Luca Vacu, ეგენიც თუ უკვე მეორედ მოგესალმებით, არ ვიცი, ალბათ ზოგადად ვიდეოში მეორედ მოგესალმებით თუ არა, არ ვიცი, იმიტომ რომ წინა ვიდეოშიც მოგესალმეთ, მაგრამ როგორც გითხარი, წამეშალა YouTube, ნუ მე წავშალე, იმიტომ რომ დააკოპირაითა YouTube-მა და წაშლა მომიწია. ძალიან გახარებული ვარ მეგობრებო, ძალიან გახარებული, იმიტომ რომ ეს დინამიკი, ეს კონკრეტული მაჩუკა ნინიმ, რომელიც ყველაზე ჩემთვის საუკეთესო ადამიანია და საუკეთესოთა შორის საუკეთესოა და ის იმ ყველათი ვარ გახარებული, ვინც ჩემი subscriber-ები ხართ მეგობრებო და ყველას ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მაგარი სალამი და მაგარი მოკითხვა კახეთიდან. არ დააგდოთ ტემპი და არც მე დავაგდებ. შემოგთავაზებთ უფრო მაგარ ვიდეოებს, განხილვებს და მუკბანგებსაც, თავარია მუკბანგებს და იმედია ძალიან მაგრა ვიხალისებთ მეგობრებო, ძალიან მაგრად და თუ თქვენ სხვა ხმას გაიგებთ, იმედია არ მიაქცევთ ყურადღებას და იმედია რომ ისე ჯიგრულად ვიქნებით. იუ 99 ასას მივესალმები, ზეხუჯა 11, გიო ფერა, ანუ გიო ფერა, ხო, გიო ოქფერა, ძალიან მაგარი ადამიანები. Ну, моглет. Хатия Бенидзе. Ძალიან მაგარი ადამიანი. Да არ მინდა არავინ რომ გამომრჩეთ, დავი, თუ გაგიხსენეთ, კარგი იქნება რომ პირდაპირ ვიდეოში გახსენოთ. ძალიან მაგარი. ჯარმ სორა,
დედაშვილის ვლოგს, რომელმაც ძალიან მაგრად გამოიწერა ჩემი არხი. Bachos vlogs, Keti family vlogs, zan magari momenatre Keti nu dai carge. Da, nu moglet, nu momanatre, tavi da nu moguanatre, imitul zan magari adamieni khar, mana na matia shuli sa smime salme bi, magar magar pozitivs, atla magars. Da, zalian magari, da, tan zalian magari sautsreba khalki khat megobreba, tkvens vins chemi gamomtserebi da chemi subscriberebi khat. Ჩემი ფოლოვერები სანდრო ბაჭიაშვილი, სანდრო სიორდია, თქვენც მოგესალმებით, ისაკ დიკ, ძალიან მაგარი ხალხი. რავი, ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. Da, არ შემიძლია არ განახოთ ის საოცრება, რაც ახლა არის, სანამ ჩაქრე, სანამ გაქრება. Აი მეგობრებო, ეს არის ჩემთვის ყველაზე საოცარი სურათი, ძალიან მაგარი საოცარი სურათია მეგობრებო. Და ეს მე ვარ და ალბათ ეს ადამიანი იცით არის მეგობრებო, ვინც არ იცით კიდე, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დაასაბსკრაიბეთ, დააფოლოვეთ, დააზიარეთ, გააზიარეთ არხები და უფრო ამომიდეკით მხარში და უფრო კარგად გავიცნოთ ერთმანეთი. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია, ისეთი ძალიან მაგარია, რომ ენამტკივა და ლამის ამძურეს. Frangulasაც მივესალმები, Frangula ძალიან მაგარი. Helados Brando ძალიან მაგარი, Gela Sangi Gela 469, ანუ ეს გადარქმეული აქვს სახელი და Helados Brando ქვია. Gio Laguilava და იმედია ახლა YouTube-ი აღარ წამიშლის ვიდეოს და აღარ დამიკოპირაითებს და რავი მოკლედ ძალიან არ ჩამაგდებს უხერხულ მდგომარეობაში მეგობრებო, უხერხულ მდგომარეობაში და ძალიან არ გამიტრაკებს ასე ვთქვათ. Ai მეგობრებო, ისა, ai როგორც გითხარი და როგორც გაჩვენეთ, გაჩვენეთ ტესტიც, გაჩვენეთ დინამიკიც და გაჩვენეთ ყველაფერიც. Და რაც თავარია მეგობრებო, გაჩვენეთ ის, ვინც ყველაზე ძალიან მიყვარს და ძალიან საოცრება და თუ კიდე ვინმე მარიცით, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დაასაბსკრაიბეთ, დააფოლოვეთ, გააზიარეთ არხი და უფრო მეტი ადამიანი გაიცანის ჩემგან. Da, პირველ რიგში რა თქმა უნდა, ის ვინც ყოველთვის ვახცენებ ხოლმე და ვისაც ყოველთვის ვახცენებ. Ასევე მივესალმები დალი დალის, ძალიან მაგარ ადამიანს, ჩემ მუდმივ გულშემატკივარს და ძალიან მაგარ კომენტარის დამწერს. Aba ehlaki
Goodbye, subscribe, follow, share, like, comment. Don't forget, please. See you later.